Aha. Aba, gavatvarierot chveni hobilobi. Ak eseti nakhvelad ghia savajro tsentrebi aris khome. Gamondinare ikdan rom sul kargi amindel katbobas ar saciroebs pro gagrillebas. Agar hobilobits da iket mivemartebi. Sheva hobilobishi. ესე იგი ხელოვნური ყვავილების აი საოცრად დიდი არჩევანი ყველაფერის და ელფერის ეს მიხვდებით რაც არის ხო სილიკონის პისტოლი და ესეთი საოცარი ტყვიებით ეგრეთ წოდებული ტყვიებით ესეთი არ მინახავს ჩვენთან ჩვენთან მარტო ჩხირები არის ხოლმე ნუ ეს ფლორისტებისთვის სამოთხია რა თქმა უნდა ყველაფერი ყველანაირი და ამერიკა და ეს საჭმელი. საჭმელი რო არ იყოს ნებისმიერ მაღაზიაში, თუნდაც სამშენებლოში ამერიკაში გამორიცხულია რაღაც კაკი კუკები როა შემოგტენენ. ეს ხელოვნური ბოსტნეული და ხილი. მომეწონა არტიშოკები ძალიან მიყვარს მე თვითონ ზოგადად. ნაირ-ნაირი ყველაფერი. ისევ გასაფორმებელი უამრავი. რამე მე ღილებზე გადავედი და ეს სამკერვალო ნაწილი ზოგადად ფოჩები და ბახრამა ჩემი სისოსტია მიყვარს და თქი რა ღირს რა ღირს დაახლოებით $3 ღირს 1 მეტრი პრინციპში არც თუ ისე ძვირია მიყიდი აუცილებლად წამოვიღებ რამე ხალისიანი ხალათისთვის ეს კიდევ ჭედურები ჭედურებისთვის იდეები მომეწონა ძალიან სახლის დეკორი, გასაფორმებელი კედელი, გარედან შიგნიდან ძალიანაც ლამაზად გამოიყურება ხოლმე ეს ტი რაღაცეები. ეს მე ვარ, ჰელო. სარკეებიც მიყვარს, საკეც თავისებურ. აი ეს დაფები კიდევ რა მაგარი იდეა არის სამზარეულოსთვის, თქვათ ან სამუშაო ოთახისთვის. და ყველაფერი გაცილებით უფრო იაფია ვიდრე ჩვენთან, იცით ხო? მომეწონა ძალიან ეს სახელურების იდეა და ძალიან იოლად შეიძლება ამის განხორციელება. შევეცდები, რომ ჩამოვალ კერამიკის სახელოსნოში თიხით გავაკეთო ესეთი იდეები და ნაკეთობები ამ იდეის მიხედვით უფრო სწორად და გამოფენაზე შემოგთავაზოთ. ლამაზი სახელურები კერამიკის. არაფერი დიდ ფილოსოფია არ უნდა აკეთები და მე იმაში შურუპს თუ რა ქვია ქართულად ჭანჭიკს თუ რა ვიცი რაც არის იმას აწებებში გნით ხო სპეციალურად დავუტოვებ ნახრეთს მაგისთვის და ესეთი საინტერესო ლამაზი განსხვავებული სახელურები გამოვა რა თქმა უნდა საღებავები და განსაკუთრებით მომხიბლა აი ამ პელამუტრისებური ნათებით საღებავებმა და აი ეს ხელოვნური ყვავილები მე დათჩა მოვიდა დამპატიჟა პიცაზე ფრიად გემრიელი პიცა მივირთვით დათჩასია წითელი ვერსია და ჩემი მწვანე პესტოთი დათჩასი კლასიკური ვერსია და ესე საინტერესოდ გავატარეთ დღე ვისია